აფხაზეთში იზრდებოდა თარვებთან, ბადე შლიდა და მშვილდსრი ტყეში ნადირს არბევდა. ხვი ჩაზინენ აფხაზები, ჩაუქა და რაიდა. ბეჯზე ორბა ჩეუფრინეს, ურაიდა რაიდა. გადიფრინეს ყმობის წლემა და აფხაზურ მეგრულით. ცხრა ლამაზმა ცხენოსანმა გადმოტოპა ენგური. რა პატარა ხარ, მაგრამ რამდენ სიმწარეს და სიხარულს იტევნი. მანდ აფხაზეთში დაგვიგია კაკა ნათები. აკი საფარში ვუჯექით ჩიტებს. ძიძი შვილობენ წინაპარი სახლი კაცები და მხარს შეეჯდათ ერთი ჭინკა და ანგელოსი. ქორი წიწილას აფხაზეთში თუ მოიტაცებდა, ჰაუ ჰაუ გვიყვირია სამეგრელოში. ჩვენს მონადირეებს აჯავრებდნენ თქვენი ჩხიკვები. ეგ თხები ჩვენს ქანჩახებს ქებით ეკიდა და მორდუ თუ როდესმე აქე დააცხვიკვებდა, ხვიჩა სიცოცხლე ეძახოდნენ აფხაზეთიდან. ერთ ცას, ერთ ჰაერს, როგორც უნდა როდი ვაფასებთ. ერთი მამალი აღვიძებდა ოდიშ აფხაზეთს, ხვიჩა რომ მოკლეს ბრანდენბურგთან, 45-ში თურმე აფსკითის ლექს მღეროდა, ლექს სათაყვანოს. შავი ქაღალდი მამამძუძე მოფშნიტა მუჭით, ძიძის კივილმა შეძრა მთელი სამურზაყანო. ო აფხაზეთო, ბევრი კარგი მოყმის გამზელო, ამორძალი ხარ მკერდ მოჭრილი უსაქართველოდ. მაგ კალთაში თავს ჩაგიდებ და გავყუჩდები. ლოცვით, გალობით და აღსრულებით მიცის ტუჩები. ეგ დალალკავი, ეგ მანდილი მოიშილიფე, არ დამემდურუ, არ მიწყინო შენი ჭირიმე. თუ მორდუსთავით ვერ გიარე, ვერ გიკითხე, მუდამ შენთან ვარ, შენსკენ მიმხრობს ფიქრი დღითი დღე. შენს კალთას ազდის თაფლის სუნი, ირმის სუნი, ყმობის გამზელო მართლაცო ზღაპრულს ვებეც გისურვებ. ოდიში ვარ, ქორწილში ვარ, ცხენს ვაჭენებ, ჰაიდა. ოდოიას გადმოუხვდა ურაიდა რაიდა. ჩანს ატიკურ არფასავით აივნების რიკული. ძეციმებათ ლერწებია და სხივები ცისკრული. წაიყვანეს თამარ-ქალი აფხაზეთში დიელო და მოწამე ხარ შენ საქართველო ფეხ ბედნიერო და. ჩანს ოდებში კოლხთა ღერძი, ღერძი სიმინჯიქური და აფხაზურ ცხენის ნალი ავგაროზად მიბული. ბრავო!.